მოგესალმებით მეგობრებო, მეგონიერი და გებრუნდებით მორიგ ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვთამაშობთ Steal a Brainrots. თუ როგორც სახელი და ქუქუ ფანტო ელეფანტო ავიღეთ ჩარნა. ჩქარა სანამ ბაზა გამიხსნა, მივიდეთ. აუ, ეს მეგონა 20 ადამიანი და გული გამისკდა. რა რაინოტას ტრალალელო ტრალალო ბიჭო ბრეინოთ ქოდი. ვინმე მაგის ფული არა აქვს და ბაზა შევკეტავ და გაიგებთ, თუ ისეც აქვთ მაგის ფული. აუ რა, მაგრა გავაქვავე. მოდი ერთ ვიღაცას მეგობრებო დავითრევ ახლა და ერთ ტრალალელოსაც ვიყიდე. აუ, ამათ გონიათ დრო ჩემო. აუ. აა, 9 წამში შეხსნება ბაზა? მოდი ქოკო ფანტო ელეფანტო ავახიოთ, მეგობრებო. რა ლუზერია? ხო, როგორ ჩანს, მე ვარ ლუზერი. აჰა. გამართლება მესმის. აი, მეგობრებო, ამას მინდა გამართლება თქვენ და გაუწყვეტ სალაიქეთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი და გაგდროთ რაკე. წინა Steal a Brainrots ვიდეოს ქონდა ბევრი ნახვა და ვიფიქრე, რომ კიდე გადავეხო. ჩემი ბომბარდიროები იქ შევაგდე და ვნახოთ, აბა ეხლა ვინ გამოვიდოთ, გავიდო და ეს 30 ზუთი. კი, აი. კაი რა. და აუ გადინი. დაჟე ხმაც რო არის მის, აბა გაფედეთ და მეგობრებო, გახსნილი აქვს თუ რა არის? კაროჩი, ამით დავიტანჯე. ეს რატო მინდა? მეგონა მეორე დავაგდებდი. სამწუხარო რო დამეკარგა ეს ბრინოტები. ახ, გავუკიდო. ქოკო ფანტო უბრალოდ და პროსტა საგროვებლად რო ვიყიდო. რო ერთ გავაკეთო და ვისეს გავხდეთ ეს ახური გაგიცვლით ნებისმიერ ბრეინოტში ამორიდა. თქო უნდა ქოკო ფანტო დაგჭირდება და ქოკო ფანტო ელეფანტოში გაგიცვლით. დედედე სახურს. იმიტომ რომ რებითში ვჭირდება დედედე სახური არის მითიკი და შეიძლება გამოდით და გამიცვალეთ. მოდი აქ კლონს დავტოვებ და იქნება მეგონათ რომ მივალ და ტელეპორტს გავაკეთებ უსუბად. მეგობრებო, ამით უნდა აკრობ 70 ნახვა და უეჭველი მანგო რაო მანგოთვის რა ავოკადირი რა რაღა აი ამ მანგოს ერთი სიტყვით გავყიდი. ნუ ეხა არც ისე მაგარია, მაგრამ აბა შევხედოთ ლეჯენდარს. აა, მათზე გავემზადა. ბაზა იხსნება. ჯერ ბაზა როცა ესენი გამოვლენ, ბაზა გასახსნელი მექნებოდა. ცუდი არ არის, აქ დავაყენებ და რო რამე ეგრევე გავაკეთებ გადაადგილები ჯუცუ. აქ 30 წამი არის, აქ ნახე ბიჭო, ზუსტად ემთხვევა. 33 4 წამზე არა რა. ეს მითიკების კაროჩე რა. მარტო ერთი ბრეინოტ გოდი მყავს და ერთი მითიკი. 1 მილიონს გადამიხდის, თვითონ 2 მილიონი და ამ მაგის ნახევარს გადამიხდის. მეგობრებო, თქვენ მანამდე გლიჭით ლაიქის ღლაკებს ეს ვიდეო ავიყვანოთ 5 ლაიქს და გამოვა შემდეგი ეპიზოდი. თუ 5 ლაიქს ევა გადარჩე 99 დღე გრევე ბოლომდე ესა ვიღო ჯანდაბას. მერე მაინც უნდა გავყიდო უბრალოდ რეინბოუ რადგანა მაგიტომ ვიყიდულებ. აუ! აბა გადი აქიდან. აი ეგრე ჩემია. ჩემია ლაკი ბლოკი. ვაიმე არ მჯერა. ლაკი ბლოკი. ვაიმე. მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად. აუ, სიო, მე ბაზას სამიქნები სულ რა. აუ, და რამდენი ღირს? 2 მილიონიანი დავა ის მანგო აქედან გავუშვათ. წავიდე სიგულაოს, ბაზიდან აღარ გავალ. რამდენ წუთში? 9 წუთშიო. ეს ვიდეო იქნება 9 წუთიანი. ტოჩკა. მეგობრებო, ეხა უყურეთ, უძბად გავხდეთ სახელმწიფო, სულ შეუბერ. როგორ უშავს მარტო მეგობრებო, ერთი წუთი მოვაკელით, მაგრამ არა უშავს. მთავარია მოვაკელით რა. ჩემი სუპერ დუპერ სული შეუბერე რა. ეს რა აუ ჯერ. მოდი აბა წამში ამდენს გვიხდის. 70 კაცუდი არა სპილო სპილოს ნეტა კუდი ნეტა მეგობრებო, თქვენ ეს სპილოს კუდი უნდა გქონდეს? აი, ოღონდ ესე ძალიან დაბლა არა. მაი და მას ვიდეოს როცა ვიღებ ძაღლები მაშინ მიწყე ყეფასთან ესეთ კარგ ვიდეოს ბიჭო. მე დღეს მაგარ ხასიათი ვარ მეგობრებო. და ამ ვიდეოს უნდა გქონდეს მაგარი ნახვები. ნახეთ, ვისაც გივასებთ ნარუტოს ისე უკვე ამას უნდა გქონდეს ბევრი ნახვები. ეხა მე ხო იცით მეგობრებო, ძალიან მცივა რა. ნუ ჩემს კი მცივა. კიდევ ლაქი ბლოკი ბიჭო. მოდი ავიღო თუ კეთილგონიერება ვიქონიოთ. ფული არა აქვთ. აუ, შენ სოცნებებში აიღებ მაგას. კი, აუ, აიღეს. თავისით გამხადეს კეთილგონიერი მეგობრებო. კაი, მთავარია ერთი მეყოფა. აუ, ეხა მაგარი, აუ ძალიან მიხარია. ბაზიდან მე ბაზიდან ფეხის გამდგმელი არა ვარ, რომ ლავაკა სატურნო გამოდის და მარტო მე ვიყო. არა თუ მარტო ვიქნები ლავაკას კაც არ უშავს ეკრანტია. მაგრამ მეგობრებო, ლავაკა აღარ მყავს, უბრალოდ შევედი სერვერზე და აღარ მყავდა. შეხედეთ ეკრანტებში. ლავაკა სატურნიტა არ არის. აი შეხედეთ, აი არსად არა. ისე მართლა ლავაკა სატურნო სად უნდა იყოს აქ სეკრეტებში? სეკრეტია მეგობრებო, ვინც არის ლავაკა სატურნო. ვახ, აუ 1 მილიონზე ავიდა რა მოზვერივით არის ეს კოკოფანტა. ღია აქ ბაზა? მაგრამ მე ხომ აქინა ფეხის გამდგმელი არა ვარ. მართლა აიღებს. აუ, მოდი მე მაინც დღეს კარგ ხასიათზე ვარ და არა. მე თან პირობა დავდი, დავაი. მე პირობას ვდებ, რომ ბაზიდან ფეხს არ გავადგამ, მეგობრებო, სანამ ეს არ გაიხნება. რაო ლაქი ბლოკ. აუ ეხა ზიბ ზუბრას გარდა რაც უნდა ის დავარძო. დაიცადე ვილოცო. ვიდეოს დავაპაუზებ ეხა მეგობრებო და ვილოცებ. მეგობრებო, ვილოცე. ეხა 32 წამი რომ იყო, იქნებოდა სადღაც 44-მდე რა. ვაიმე, ნეტა ვინმე მაგარი დამივარდეს. აუ ეხა რო კოკოფანტო დამივარდეს გავაფრენ. ოღონდ ნერვებისგან. ერთი წუთი მეგობრებო. ვარ მითხრათ რომ ეხლა ლაქი ბლოკი მომპარეს ჩემ. ვიტირებ მეგობრებო. აი ეხლა უნდა ვიტირო. გადავრჩი კიდევ კაი ქოქოფანტო ელეფანტო იყო. კიდევ კარგი ხო, მაგრამ ფულის რითი დავაგროვებ ეხლა. ფულის რითი დავაგროვო. ფუ ბომჟები არიან ეს. არა უშავს, აქედან ხო დამივარდება ვიღაცა იდეაში. 4 საათში 130 წამი ამისთვის საკმარისი არ არის რომ ქნას, მაგრამ ფეხები მიკანკალებს, ვაი მე ყველაფერი მიკანკალებს. დავათვალიეროთ, აუ ყველაზე ბანძი ადგილი რაც არის იქ გამაჩინა. მოვიპაროთ ეს, ბაზა შევხედოთ, ეხლა ესე უბრალოდ გავაქვავებ. ხო და მოვიპარავდი უნდა მეთქვა, მაგრამ თქვენ თვითონაც მიხვდით. ლაქი ბლოკ, მოდი ყველაზე დაცული ადგილი სად იქნება? კინაღამ გამეყიდა. არა და ფულს რო იძლიოდეს 4 ტრილიონი წამში, მე მდიდარი. რაბერტისთვის ფული მექნებოდა. ვინც ჩემზე წინ ხართ, ვიცით, ვიცი რა, ყველა ჩემზე წინ ხართ, ყველაზე უკან მე ვარ ბირთებში. იმიტომ რომ ნუბი ვარ, ძალიან გვიან დავიწყე ამის თამაში. მიდი, ერთ წუთში შევხედოთ ხო, არა, 9 წუთიანი არის ვიდეო. აუ, ამას ხო ისე ძალიან დიდი ხნიანი უნდა. მაგრამ მე 15 წუთიანზე ვიდეოზე მეც არ მიშვებ და ვიდეოს დავაპაუზებ და ერთად გავხსნათ. ვაიმე, პარავენ, დაიცადე, მალე გავაქვავოთ. კაი, ხო ისე მიკრონი იყო მეგობრებო. და ესე სულ შეუბერავ და უკვე გავხსნი. მეგობრებო, ამ 20 წამში მოხდება ყველაზე მაგარი რამე. და მაგით დავასრულებთ ვიდეოს. აი ეგრე უთამაში და გავარო, მაშინ დელივით. ჩემი ლავაკა სატურნი წარმომპარო. 10 9 8 7. თქვენ მანამდე დალაიქეთ ვიდეო. 6 5 4 3 2 1 0. შემიძლია ეხლა გავხსნათ. ნახოთ, აბა მიდი რა რამე მაგარი. შპიონი რო გოლუბილო მეგობრებო. კარგით მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო. იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქებთ, გამოიწერეთ არც და გააქტიურეთ ზარის ხილაკს და მოდით დღეს განვიხილოთ რა გავაკეთეთ. ქოქო ფანტო ელეფანტო მომპარეს, რომელიც მაგარი იყო, ლაქიბლოკი რო არ მოიპარათ, ჯობდა ქოქო ფანტოს მომპარვას. და ჩვენ მერე გავხსნათ ლაქიბლოკი და ამოგვივიდა შპიონი რო გოლუბილო, რომელიც არის მითიკი და ღირს 2 მილიონი. კიდევ რამე არის, ის ცოტა მოვიპარავ რამეს. ამ საწყალს რამე თუ აქვს მოსაპარი კი, კაცო. კარგით მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, დალაიქებთ, გამოიწერეთ არხს, გააქტიურებთ ზარის ხილაკს და მე კი გემშვიდობებით. ნახვამდის.